გამარჯობა. მე ვარ ნიკა შურღაია. დღეს ვიწყებ სასარგებლო წვიმების ნახვას. 5 წუთი დავუთმოთ. მაღალ ეფექტური ადამიანების 7 ჩვევის სტრუქტურისა და შესავალი ნაწილის ნახვას. შესავალი ნაწილი გვიხსნის საფუძვლის შესახებ, ანუ რას ემყარება ავტორის ფილოსოფია. Şimdi bir öyle tabi etmaba ne basrım, şehir şeni çorbiz, mamalı bedi şemok medi. Ne öyle tabi tazere programa imzı şesahe promeniz inda gayler. Mesame efekturat içhore şemiz niye tazere programiz mihlebet. Me otre edziyes, xoadamiyen etan, samatlende efekturi urtiyatu patanam şomurba. Me xute, cer gaubes xoazda, şendek şeysade gayligo. Meyuksa, şans tanı gündelikten gayretiyen izlebi de modelde sinergiya. Da bolu meşvide enerjis algenisa da kanaklebas enerjis algenisa da kanaklebas etmopa. Şans savali nasıl? Koy atomit filozofi olup zignisa da tavsiye çorbis praktik oluyor. Mostulebi tartımdarım. Adamiyanta efekturubas ganagebs. Prinsipები, რაც ბუნების კანონების მსგავსია, მაგალითად გრავიტაციის. ეს პრინციპები არის სამართლიანობა, რომელიც ბავშვებსაც კი აუდა ყველა ჩონგანშია ჩადებული. პატიოსნება, რაც არის ადამიანთა შორის დუბის საფუძველი. ღირსება, ჩვენი წმენა, რომ ყველა ადამიანი რომელმა თანამდებად გააჩინა. სამსახურის სურვილი, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ რაიმე სასარგებლოში. Ადამიანთა ეფექტურობა ეფუძნება ხასიათის ეთიკას. Kasiyatı etika ayırtemiz, insanlarımız romlarımız açıklarını yapasın. Sadece patios ne ba, motmi ne ba, ertkule ba, tam dablo ba, samatlayan ba, simamatse. Amcim esigniyom, tabii ki zahliyem beviriyam kadar yapasın. Çem paradigma anu gare molenimiz, akma müşnalına çeyitsola. Maşende ruvat elgavi dada, kide uprometat davzundirom, საუკეთესო გზა ცხოვრების არის ხასიათის ეთიკა. ეს ხასიათის ეთიკა საშუალებას გვაძლევს მივახციოთ წარმატებასაც და შინაგანი თავისუფლების სიგნალს გქონდეს მუდა. ორივეს ერთად საკმაოდ ძნელი და ალბათ საუკეთესო ამოცანა. მოკლე ვადაში მოვლენები შეიძლება სხვანაირად წარიმართოს. ხანდახან შეიძლება თქვენმა აჯობოს პატიოსნებას. ამის აღმოჩენა შეიძლება. ხასიათის ეთიკა მძლავადიანი არჩევანია და აუცილებლად გამოიჭრის. Ak kovis iznesaydan Gustavosas Mogishveliyeb, Borotsa Zliya Ketinman, Arseba Misi Gzebiya. Es vekhis qavsa etkhvis ghapari argebulot. Kovi aseve vekhnis paradigmebs. Paradigmebi rogoz gitkhaet aris gare movlenebis chvens mier akma, magalitad rogor vapaseb amatu adamias mis ars motivatsias. Davagurdi, chemtvis neli igos vachuris bunebit. Agmotisti storxazovani viqavi qovatvis da zneli qomis akhmazogs bunebit mozdebs amis gageba iulat, magram mes nendela gavige rom sva da sva adamiani movlenebs da sva adamianebs gultsvela svanaerat khedavi. Vigatsas magartat Josep Stalini miachinia gmirat da samao magartat da vigatsutvis is borotebis gansakhieleba. Vigatsa amtsips 6 erat khedavs da vigatsa 9 erat. Ეს არის ასოები ბუნებრივი უნდა გავიგოთ. ალბათ, ნუ თუ ყველარა მეორე თქვენგანი დააკვირდებოდით, როგორ სხვადასხვანაირად ხედავენ მოვლენებს ადამიანები, ვინც არიან ციფრებზე ორიენტირებულები და ადამიანები, ვინც კრეატიულობით გამოირჩევიან. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ეფექტურობაში ადამიანების ეფექტურობაში არის თანაფარდობა შედეგსა და იმ საშუალებებს შორის, რომელიც შედეგს გვაძლევს. Კოვის მოყავს ოქროს ხორცის დებელი ბატის მაგალითი. ასეთი ბატი ყავდა ერთ გლეხს და ყოველდღე თვითონ ოქროს ხორცს აძლევდა. ხარობდა გლეხი, მაგრამ ერთ დღეს სიხარბე მოეწალა. მიფიქრა, მოდი ყველა ოქროს ხორცს ერთად გამოვიერებო. დაკლა ბატი და დარჩა არაფერი. ჩემი ცხოვრების მანძილზე დავწუნდი მცენარეების მოვლით, ბიზნესის ხელმძღვანელობით, ჯანმრთელობაზე ზრუნვით, ადამიანებთან ურთიერთობით, რომ რაში სიყვარულს და მეცნიერებას ჩავდებ, ყველაფერს მოხს ძალიან კარგი შედეგი, საუკეთესო შედეგი. რასაც მოაკლებთ, ანაყოფი იქნება მჟავე ან მცირე. აქ დაგემშვიდობებით პატივცემულებო, მადლობა რომ მისმენდით, უსმინეთ ჩემს წიგნების მიმოხილვას და იკითხეთ კარგი წიგნები.